მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ბიზნესი რუსთავი ორზე, მე კახავარ მაღრაძე. შეგახსენებთ, რომ ყოველ სამუშაო დღეს 10-10-ზე ჩვენ გაცნობთ ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეებს, გლობალურ თუ ადგილობრივ ტრენდებს. Უკანასკნელი ათწლეული ღვინის წარმოების და ექსპორტის მუდმივი ზრდით ხასიათდება, სადაც ინდუსტრიული წარმოებასთან ერთად იზრდება ასევე მცირე და საშუალო მეღვინეობების წარმადობაც და წილიც, როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე ექსპორტის მიმართულებითაც. Ამასთან მნიშვნელოვანია მევენახეობა მეღვინეობის როლი ტურიზმის, განსაკუთრებით კი აგროტურიზმის განვითარების კუთხე. Გვინდა სწორედ ასეთი მეღვინეობა წარმოგიდგინოთ ჩვენი ჟურნალისტის თამარ გაზდელიანის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. Goriden დაახლოებით 6 კილომეტრში ღვინის გზას შატო ატენისკენ მივყავართ. Ჩვენი მასპინძელი სოსო ვანიშვილია, მისი დაღვინის ურთიერთობა კი 2010 წლიდან დაიწყო, როცა ვანიშვილების ოჯახმა პირველი ვენახი გააშენა. Სწორედ მაშინ პროფესიით ეკონომისტმა გადაწყვიტა, რომ მეღვინეობა მისთვის უფრო საინტერესო პროფესია იქნებოდა. Როგორც მარნის მფლობელი გვიყვება პირველი კარგი მოსავალი 2015 წელს მიიღეს, რის შემდეგაც ჩამოაცხეს ღვინო და შეიქმნა ბრენდი მეღვინეობა შატო ატენი. ჩვენი ღვინოები ახლა იყიდება ამერიკაში, ჰოლანდიაში და ბელგიაში. Წელიწადში ვაწარმოებთ დაახლოებით 5-6000 ბოთლ ღვინოს. Ეს დამოკიდებულია წელიწადზე, როგორი ამინდები იქნება. ნახევარი მოდის ქრიალა ღვინოებზე, ნახევარი მოდის მშრალ ღვინოებზე. Შატო ატენი ამ დროისთვის 10 სახეობის ღვინოს ასხამს, მათგან 4 ცქრიალა ღვინოა, რომელიც მთლიანად ფრანგული ტექნოლოგიით მზადდება. Ახლა ცქრიალა ღვინო იმ ეტაპს გადის, რასაც საფრანგეთში დემუაჟს უწოდებენ. დემუაჟი ეს არის, როდესაც მეორადი დუხილის შედეგად ბოთლში წარმოქმნილი ლექი მიყვავს ბოთლის ყელისკენ. Procesi მიმდინარეობს დაახლოებით ერთი თვე, ერთი თვის განმავლობაში ყოველ დღე თითოეული ბოთლი უნდა გადატრიალდეს, რომ ლექი წავიდეს, როგორც გითხარით, ბოთლისკენ და ესე ხდება ეს პროცესი. Მარანში ყველაზე უნიკალური ღვინო ბუზაა. ყურძნის ჯიში თითქმის გამქრალია და ძალიან იშვიათად გვხვდება, თუმცა შატო ატენის დამფუძნებელმა შეძლო მისი მოპოვება და გაშენება. Პირველი მოსავლის შემდეგ დაახლოებით ბუზას 200-მდე ბოთლი ჩამოისხა. Სალკე ბუზა მათო ჩვენ გვაქვს. მისი სახელი მდებარეობს იქიდან, რომ ბუზა შედარებით საადრეო ჯიშია და როდესაც სრულ სიმწიფეშია ბუზა, კანის კდება და ბუზი ეხვევა. ამიტომაც დაერქვა და დაარქვეს ჩვენმა წინაპრებმა მას ბუზა. Შატო ატენი უკვე ღვინის გზის რუკაზე დიდი ხანია აღნიშნულია ვიზიტორებს. მასპინძელი ვენახში ექსკურსიას, ღვინის დეგუსტაციას, სხვადასხვა მასტერ კლასებს, ვახშმებსა და სადილებს თავაზობს. მეღვინე ახალ პროექტზეც მუშაობს. ქართველი და უცხოელი ვიზიტორებისთვის შატო ატენი ხის კოტეჯებს აშენებს, სადაც სტუმრებს დარჩენის შესაძლებლობაც ექნებათ. გაგიმარჯოთ. ასურეთული შალა. Ადგილ წარმოშობის სტატუსის მქონე ქართულ ღვინოებს ახალი ჯიშის ღვინო და შესაბამისად ახალი გეოგრაფიული აღნიშვნა დაემატა. თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული ეს ადგილი და ღვინის ჯიში საკმაოდ საინტერესო ისტორიით გამოირჩევა და 19 საუკუნეში საქართველოში და კერძოდ ქვემო ქართლში ჩამოსახლებულ გერმანელებს უკავშირდება. ღვინისთვის ადგილწარმოშობის დასახელების სტატუსის მინიჭების მოთხოვნით საკპატენტს ასურეთის განვითარების რეგიონულმა ცენტრმა მიმართა. ასურეთული შავი ერთ-ერთი უნიკალური ქართული ღვინის ჯიშია და ერთ-ერთი უნიკალური უცხოურ ტერმინს მიხარ ტერუარია საქართველოში. ვფიქრობ, რომ ძალიან პოზიტიურია, რომ ეს დასახელება გამოჩნდა საქართველოს რუკაზე და რა თქმა უნდა, გრძელვადიან პერსპექტივაში აუცილებლად უნდა ხელი შეუწყოს სწორედ აი ღვინის მეტ პოპულარიზაციას, წარმოებას და ასე შემდეგ. განაცხადი გავაკეთეთ ღვინის სააგენტოში და შემდეგ საპატენტში და დარეგისტრირდა ჩვენი შალა. ინტერესი გაჩნდება თვითონ სოფელში, ახალგაზრდობის მოსახლეობა უფრო დაიწყებს ფიქს, რომ სოფლიდან არ გავიდეს პირველ რიგში. ინტერესი იქნება ეკონომიურადაც, რომ გააშენონ. Da, პირველში თუგის რიდა მაგალითად წელს 2 ლარი და 3 ლარი, აი ამ დაემითი უკვე 5 ლარი და 6 ლარი ფასი მოიმატებს, ღვინის ფასი მოიმატებს და ინტერესია პირველ რიგში.
Ასურეთული შალას და ზოგადად აღმწარმოშობის სტატუსის ინსტრუმენტზე სასაუბრო დღეს ჩვენ სტუდიაში საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ცენტრის საკპატენტის თავმჯდომარე ბატონი სოსო გიორგაძე მოვიწვიეთ ეთერში. ბატონო სოსო, მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დავიწყოთ ჯერ თვითონ ასურეთულ შალაზე საუბრით. რას ნიშნავს ამ ჯიშის ღვინისთვის, ამ სახეობის ღვინისთვის ადგილწარმოშობის სტატუსის მინიჭებას? დილამშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. Ასურეთული შალასთვის, ისე როგორც სხვა იმ ქართული ღვინოებისთვის, რომელსაც აქვს ასეთი სტატუსი მინიჭებული, ეს პირველ რიგში აღიარება და აღიარება არამხოლოდ ქართულ, არამედ მსოფლიო ბაზრისთვის. Ნებისმიერი პროდუქტისთვის ადგილწარმოშობის სტატუსის, გეოგრაფიული აღნიშვნის სტატუსის მინიჭება, ეს ნიშნავს მისი უნიკალურობის დადასტურებას. უნიკალურობა გამოიხატება პირველ რიგში იმაში, რომ ეს პროდუქტი დაკავშირებულია კონკრეტულ არეალთან, გეოგრაფიულ მდებარეობასთან. ზოგადად გეოგრაფიული აღნიშვნა შეიძლება იყოს მთელ ქვეყანასთან დაკავშირებული, მაგალითად ჩურჩხელა. ის შეიძლება იყოს კახეთშიც, იმერეთშიც და გურიაშიც. თუმცა ადგილწარმოშობის დასახელება ეს უფრო ვიწრო კონკრეტული მითითებაა, რომელიც კონკრეტულ ზონას გულისხმობს და ამ შემთხვევაში ღვინოებისთვის ეს არის სწორედ ადგილწარმოშობის დასახელება, რაც ადასტურებს იმას, რომ ეს ღვინო აუცილებლად უნდა იყოს მოყვანილი კონკრეტულ მიკროზონაში და გარდა ამისა უნდა დასტურდებოდეს, რომელსაც ასევე შეისწავლის განცხადების განხილვის დროს საკპატენტი, უნდა დასტურდებოდეს, რომ ეს მიკროზონა მასზე ახდენს სპეციალურ გავლენას მის ხარისხზე. ასევე ადგილთან არის ხშირ შემთხვევაში დაკავშირებული მოსახლეობის მიერ შემონახული ტრადიციული მეთოდები, რომელთაც ხდება ღვინის დაყენება. საბოლოო ჯამში პირველი, რაც დასტურდება ამ სტატუსით, ეს არის, რომ ამ ღვინოს აქვს განსაკუთრებული ხარისხი, ის არის სრულიად უნიკალური და მისი საგემოვნო თვისებები გამომდინარეობს სწორედ მისი გეოგრაფიული იმ ზონიდან, სადაც ის მოიპოვება და იმ ტრადიციული დამუშავების მეთოდებიდან, რომელიც ადგილობრივმა მოსახლეობამ შემოინახა. საქართველოში სულ 64 გეოგრაფიული აღნიშვნა გვაქვს და აქედან 28 მოდის ქართულ ღვინოზე. მათ შორის მაგალითად არის ერთი არასასურსათო პროდუქტი, ქვევრი და ბევრი სხვა ქართული პროდუქტი. კი ბატონო, მაგ საკითხზეც აუცილებლად ვისაუბროთ, იმიტომ რომ ესეც საინტერესოა ჩვენი მაყურებლისთვის, მაგრამ ისევ შალას რომ მოუბრუნდეთ, ასე ვთქვა და უფრო დეტალები რომ გავაცნოთ აუდიტორიას, რა პუნქტებია ძირითადად განსაზღვრული ამ სარეგისტრაციო მონაცემებში ასურეთულ შალასაც უკავშირდება? Საკპატენტი, როგორც წარმოდგენილი განცხადებაში არსებულ მასალებს შეისწავლის, ასევე თვითონაც იკვლევს ბუნებრივია ამ პროდუქტთან დაკავშირებულ მასალებს. ეს უნდა დასტურდებოდეს სხვადასხვა ფაქტებით, რომ ნამდვილად დაკავშირებული ამ გეოგრაფიულ არეალთან, რაც მოვიკვლიეთ და რაც განცხადებაში იყო წარმოდგენილი. ასურეთული შალა, ეს არის წითელი მშრალი ღვინო, რომელიც ასურეთული შავის ყურძნისგან მზადდება. თქვენ უკვე ახსენეთ ეს ისტორია ამ ყურძნის აღმოჩენის, თუმცა უფრო დავაზუსტებ. მე-19 საუკუნეში, როდესაც ჩამოსახლდნენ ეგრეთ წოდებულ დასახლებაში, მაშინ ელიზაბეტალში, ადგილობრივმა გერმანელმა შოტ შალმა აღმოაჩინა ნასახლარზე ერთი რამდენიმე ძირი ვენახი, რომელიც გაახარა და შემდგომ დაიწყო. ანუ ქართული ჯიში დასახლდნენ. იქ ნასახლარი იყო და აღმოჩნდა, რომ ძველი ვაზის რამდენიმე ძირი იყო შემორჩენილი. და სწორედ ესენი გაახარა თავიდან, მოიყვანა და დაიწყეს ამ ღვინის დამზადება გერმანელებმა. გააცოცხლეს, რა თქმა უნდა, ეს მანამდე არსებული ძველი ჯიში იყო. და სწორედ მის საპატივცემულოდ ეძახის დღეს ოტო შალას საპატივცემულოდ შალას ამ ღვინოს. ეს მოდის ასურეთული შავიდან, ყურძენს ესე ეწოდება. როგორც უკვე გითხარით, არის წითელი მშრალი ღვინო, თუმცა დასაშვებია ასევე მაქსიმუმ 15%-ის შემცველობით თავკვერისა და შავკაპიტოს გამოყენება ამ ღვინის დამზადებაში. ყურძენი ცალსახად უნდა იყოს მოყვანილი და დაკრეფილი ასურეთის ამ მიკროზონაში, თუმცა ბუნებრივია დამზადება შეიძლება მოხდეს მხოლოდ მთლიანად საქართველოს ტერიტორიაზე. ეს სპეციფიკაციებია განსაზღვრული, რომელიც აუცილებელი პირობაა იმისთვის, რომ ღვინოს ეწოდოს უკვე დღეიდან ასურეთული შალა, რომელიც ისარგებლებს ამ უნიკალური სტატუსით, რასაც ჰქვია ადგილწარმოშობის დასახელება და რომელიც, როგორც წეღან აღნიშნე, ეს არ არის აღიარება მხოლოდ საქართველოს მასშტაბით, ჩვენ უკვე მივმართეთ იმ საერთაშორისო ორგანიზაციებს, ინტელექტუალური დაცვის ფარგლებში, ევროპისა და მსოფლიო ორგანიზაციებს, რომლებიც ასევე შეიტანენ ლისაბონის თუ სხვა საერთაშორისო რეესტრებში, როგორც ქართულ პროდუქტს სხვა დანარჩენ 63 პროდუქტთან ერთად. და მთელი მსოფლიოსთვის ეს იქნება დადასტურება, რომ ეს არის ქართული უნიკალური პროდუქტი და ნებისმიერ
ინჟინერი, ვინც კი მოინდომებს, რომ ამ სახელწოდებით აწარმოოს პროდუქცია, ის უნდა მოერგოს იმ პირობებს, რომლებიც განსაზღვრულია საქპატენტის მიერ და რაც უკვე წეღან ჩამოთვალეთ დაკავშირებული მიკროზონასთან, ღვინის შემცველობასთან დაკავშირებით და მათ შორის ღვინის წესთან დაკავშირებით, ხო, ზოგადად მოყვანისა და ღვინის დაყენების. აი, სხვა პროდუქტებზეც რო ვისაუბროთ, რამდენადაც ხვდებით თქვენ კარგად ახსენით, ეს არის მნიშვნელოვანი ყოველ შემთხვევაში საერთაშორისო ინსტრუმენტი კონკურენტული ბრძოლის კუთხითაც და ასე ვთქვათ პოპულარიზაციის თვალსაზრისითაც, ხო? 64 თუ არ ვცდები ადგილწარმოშობის სტატუსის მქონე პროდუქტი გვაქვს, თქვენ ქვევრი ახსენეთ, ჩურჩხელა ახსენეთ და თქვით რომ 28 სახეობა ღვინო გვაქვს, ხო? უკვე შალას ჩათვლით. დანარჩენ რა პროდუქტებზია საუბარი და ვთქვათ რა კუთხით ვიყენებთ, ქვეყანა რა კუთხით იყენებს ამ ინსტრუმენტს? თქვენ კითხვის მეორე ნაწილიდან დავიწყებ, რა კუთხით ვიყენებთ ამ ნაწილს. პირველ რიგში ეს არის რეგისტრაცია იმ ქონების, რესურსის, რაც სახელმწიფოს გააჩნია. არც ერთი ეს პროდუქტი და არ მხოლოდ ეს პროდუქტი, ზოგადად ინტელექტუალური საკუთრება და უფლებები, ეს წარმოადგენს უზარმაზარ რესურსს, რომელიც შემდგომ უნდა, ასე ვთქვათ, მით ინდუსტრიალიზაცია უნდა მოხდეს და უნდა წაადგეს ქვეყანას ეკონომიკის განვითარებაში. მათ შორის სახელმწიფოს მიერ ამ სასურსათო და არასასურსათო პროდუქტებისათვის გეოგრაფიული აღნიშვნის სტატუსის მინიჭება, პირველ რიგში ეს არის რეგისტრაცია და შეფასება იმ რესურსებისა, რომლებიც ქვეყანას გააჩნია. ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ სასოფლო სამეურნეო რესურსებზე. ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის ეს ისტორიული ნაშრომია, იმიტომ რომ ადამიანებმა ჩადეს ამაში როგორც ფიზიკური შრომა, წარსულში ჩვენმა წინაპრება, ასევე ინტელექტუალური შრომა, იმიტომ რომ ვაზის მოშენება, ღვინის დაყენება, მისი მეთოდების შემუშავება დაკავშირებული არა მხოლოდ ფიზიკურ შრომასთან, არა მხოლოდ გეოგრაფიულ არეალთან, არამედ შესაბამის ცოდნასა და გამოცდილებასთან. სწორედ ამ ცოდნის, გამოცდილების, წარსულში არსებული შრომისა და ჩვენი ქვეყნის გეოგრაფიული მდებარეობის უნიკალურობის გათვალისწინებით, ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს ყველაფერი ვაქციოთ სიმდიდრე. და რაც რეალურად არის სიმდიდრე, უბრალოდ ჩვენ ვცდილობთ ეს ვაქციოთ რესურსად, რომელიც უფრო კარგად გამოიყენოთ. ანუ ერთის მხრივ ტრადიციებს ვინარჩუნებთ რაღაცნაირად ამ გზით და მეორის მხრივ ეკონომიკურად ხადია. ბუნებრივია. გარდა ამისა, ეს არის ისეთი სიმდიდრე, რომელსაც ჭირდება დაცვა საერთაშორისო დონეზე, იმისთვის, რომ სხვა ბოროტი განზრახვით არ შეძლო, ვერ მოახერხონ მისი გამოყენება, იმიტომ რომ მთელი მსოფლიოსთვის, ჩვენ ზრუნავთ ხადია ამაზე, რომ მთელი მსოფლიოსთვის იყოს ცნობილი და ამ შესაბამისი საერთაშორისო საკანონმდებლო ბაზაც იცნობს და დაცული სივრცეა, რომ ეს არის ქართული პროდუქტი და მხოლოდ ჩვენ ქვეყანაში შეიძლება იყოს მოყვანილი ამ წესებით. სხვა შემთხვევაში მისი გაყიდვა უკვე იქნება, ასე ვთქვათ, აკრძალული და ჩვენ ამას გარდა ამისა, რომ ვიცავთ, რომ დავარეგისტროთ საქპატენტი და სახელმწიფო ასევე იცავს, რომ კონკურენცია იყოს ჯანსაღი და არა კეთილმოსურნეებმა ბოროტის ძრახვის ქონე თქვა ვერ შეძლონ ეგრე წოდებული კონტრაფაქციის ყალბი პროდუქტის გასაღება. ჩვენ ამითაც ვიცავთ ქართულ მოწარმეებს ბუნებრივია. კი ბატონო, ძალიან მოკლედ რომ მითხრათ ბოლო კითხვაზე, ბოლო საინტერესო იქნება საომავლო პროექტებზე ერთი ორი სიტყვა რო გითხრათ, ანუ რა ადგილწარმოშობის სტატუსის საკითხებზე მუშაობს ახლა საქპატენტი თუ საიდუმლო არა რა თქმა უნდა. მოგახსენებთ, განხილვაშია ასევე ორი ღვინო, ეს არის ოკამი და რაჭა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ, განცხადების საფუძველზე და ჩვენს მიერ უკვე მოკლეული მასალების საფუძველზე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ადგილწარმოშობის დასახელება იქნება უახლოეს მომავალში. ეს ორი ადგილწარმოშობის დასახელების პროდუქტი ექნება საქართველოს უკვე დადასტურებული და მინდა მცირედ შევეხო ასევე თქვენი წეღანდელი კითხვის მეორე ნაწილს, რომელსაც მე ვერ მოახერხე ბოლომდე მეპასუხა. ეს არის სხვა პროდუქტები. როგორც უკვე გითხარით, ეს არის 24-ა, 28-ა, 64 ნაღვინო, გარდა ამისა არის ქვევრი, არის ჩურჩხელა, არის ყველი, არაერთი სახეობის, რომელიც ასევე უნიკალური პროდუქტია, რომელიც ჩვენ სხვადასხვა რეგიონში მზადდება. ყველის გარდა ასევე არის სხვა ისეთი პროდუქტები, რომლებიც ყველა მათგანი დაკავშირებულია საქართველოსთან, ყველა მათგანი საგამონათვისებებით სხვა მახასიათებლებით არის უნიკალური და მხოლოდ ქართული შესაძლებელია იყოს, მხოლოდ ქართული პროდუქტი შეიძლება იყოს იმ თვისებების, რომლებსაც მათ გააჩნიათ.
დიდი მადლობა ბატონო სოსო თქვენი სტუმრობისთვის და მე აუცილებლად წინასწარ ასე ვთქვათ ვიღებ პირობას რომ როცა ახალი ადგილწარმოშობის სტატუსი მიენიჭება რაღაც ახალ გეოგრაფიულ არეალს თქვენ აუცილებლად ჩვენთან სტუმრად მოხვალ და ერთად განვიხილავთ მნიშვნელოვან სიახლეს. Მადლობა, ვაგრძელებთ გამოშვებას. Ფერაშენადნობის ექსპორტი მეორე კვარტლიდან მოყოლებული მცირდება. Წინა წელთან შედარებით სხვაობამ 46 მილიონი დოლარი შეადგინა. Მიზეზად წარმოებლები რუსეთ-უკრაინის ომს ასახელებენ. Ფერაშენადნობები საქართველოსთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროდუქტია და საექსპორტო ნაწარმის სამეულშიც კი შედის. Წელს 10 თვეში უცხოეთში რეალიზებულმა ლითონის შენადნობმა 448 მილიონ დოლარს მიაღწია. Არადა წლევანდელი წელი ფეროს წარმოებლებმა კარგი სტარტით დაიწყეს, რასაც ხელს უწყობდა მსოფლიო ბაზრებზე გაზრდილი ფასები. Რა გამოწვევების წინაშე დადგა დარგი, ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ვაჩნაძე მოგვიყვება. Რუსეთ-უკრაინის ომმა ფეროშენადნობებზე მოთხოვნა მიმდინარე წლის მეორე ნახევრიდან მკვეთრად შეამცირა. Ამასთანავე მკვეთრად შემცირდა ფეროშენადნობების ფასები და ახლო მწარმოებლებს ხშირ შემთხვევაში თვითღირებულებაზე დაბალ ფასად უწევთ საკუთარი ნაწარმოები პროდუქციის გაყიდვა. Რამდენიმე მცირე და საშუალო კომპანიამ შეაჩერა კიდეც წარმოება და ისინი ელოდებიან, როდის დასტაბილურდება ვითარება ბაზრებზე, როდის აიწევს ფეროშენადნობთა ფასი და აგრეთვე როდის გაიზრდება მოთხოვნა ბაზრებზე. Დაახლოებით 60%-ით არის მიმდინარე წლის იანვართან შედარებით ფეროშენადნობებზე ფასი შემცირებული. Ამაზე მეტად კლებას ფეროშენადნობთა მწარმოებლები ფასის აღარ ელოდებიან და ამბობენ, რომ 2023 წლის მეორე ნახევრიდან ისინი ელოდებიან ბაზარზე ვითარების დასტაბილურებას. Ამაზე დაბალი წყოფილია ფეროსილიკონ მანგანუმზე ფასი, თქვათ ეხლა თუ არის 1100 დოლარი, 1150 დოლარი, ყოფილა, როდესაც 600 დოლარი იყო და ცოტა ნაკლებიც კი. ეს არის 2015 წელი, 2016 წელი დასაწყისი, უბრალოდ მაშინ ენერგომატარებლებით შესაბამისად დაბალი იყო და ნედლეულსაც დაბალი ფასი ჰქონდა. Ანუ აი მარტივად გეტყვით, მანგანუმის კონცენტრატზე თქვათ მაშინ ფასი 1.800 დოლარი იყო ტონა პროცენტზე და ეხლა არის 5.5 დოლარი. ომმა გამოიწვია ის, რომ თავიდან მოლოდნები გააჩინა და ყველამ დაიწყო პროდუქციის მომარაგება და გაიზარდა მოთხოვნა პროდუქციაზე, მაგრამ როგორც კი სიტუაცია გაიწელა, ომი გაგრძელდა, რა თქმა უნდა, დაიწყო მეტალურგიულმა ქარხნებმა გაჩერება. Რაც აისახა ჩვენ დარგზე პირდაპირ და მოთხოვნა შემცირდა, დაიწყო ფასმა კატასტროფულად კლება. Ყველა საწარმო გადავიდა თითქმის რემონტის რეჟიმში, თუ რაიმე იყო აღმოსაფხვრელი მექანიკური ნაწილების შეცვლა, გარემონტება, ყველა გადავიდა აი ამ რეჟიმში, რადგანაც ყველა ელოდება ყოველ თვეში ფასის გაზრდა. Საქართველოში წარმოებული ფეროშენადნობები ექსპორტზე გადის როგორც ევროპაში, აგრეთვე ამერიკის შეერთებულ შტატებსა და თურქეთში. თურქეთი არის ყველაზე დიდი საექსპორტო ბაზარი, თუმცა ამჯერად თურქეთიდანაც საკმაოდ არის შემცირებული მოთხოვნა პროდუქტზე. ევროპის ბაზარი, როგორც თავად მწარმოებლები აცხადებენ, ფაქტობრივად არის დაკარგული. ამერიკაში კი მხოლოდ ერთეულ და ისიც მსხვილ კომპანიებს გააქვთ ამ დრომდე პროდუქცია. ფეროშენადნობთა ასოციაციის თავმჯდომარის განმარტებით შედარებით უკეთეს მდგომარეობაში არიან ის კომპანიები, რომელთაც შედარებით ხანგრძლივი ვადიანი კონტრაქტები ჰქონდათ საერთაშორისო პარტნიორებთან დადებული, თუმცა ამ შემთხვევაშიც ისინი ამბობენ, რომ ასეთ კომპანიებს უწევს იმაზე დაბალ ფასად გაყიდონ პროდუქცია, ვიდრე იყო მოსალოდნელი. ფეროშენადნობთა წარმოებლების პროგნოზით, როგორც უკვე აღნიშნე, 2023 წელი იქნება პოზიტიური, თუმცა არა წლის პირველი ნახევარი, არამედ 2022 წლის მეორე ნახევრიდან ელოდებიან ისინი ბაზარზე ვითარების დასტაბილურებას. Ევროპის ბაზარი თითქმის სრულიად დაკარგულია, იქნება გამოდნა, რომ ენერგომატარებლებზე მოგეხსენებათ ევროპაში რა ხდება. თითქმის ყველა მეტალურგიული ქარხანა გაჩერებულია. რაც შეეხება თურქეთს, რომელიც საკმაოდ ძლიერი პარტნიორია და ძალიან დიდი წილი ჩვენი პროდუქციის გადის თურქეთში. თურქეთშიდაც ეხა ბოლო თვეში დაახლოებით 30% მეტალურგიული ქარხნების გაჩერდა ენერგო დამოკიდებულების გამო. ევროპიდან დაიწყო მოთხოვნა თურქული მეტალზე. Aman შეუწყო ხელი თურქეთს, რომ მეტალი ეწარმოებინათ, გაეზარდა თავის წარმოება მეტალის, შესაბამისად რაღაც გარკვეული პერიოდი, ვთქვათ, ზაფხულის ქართულ ფეროსილიკონ მანგანუმზე მოთხოვნამ გაიზარდა. Შემდეგ ეხლა ზამთრის პერიოდში ენერგომატარებლებზე ფასები გაზრდილია ევროპაში და აქედან გამომდინარე მეტალის წარმოებაც ისედაც შემცირებული, კიდევ უფრო შემცირდა, მშენებლობები გაჩერებულია, შესაბამისად თურქეთიდანაც შემცირებულია მოთხოვნები.
მიმდინარე წლისათვის 440 მილიონი დოლარი არის შემოსული ფეროშენადნობთა ექსპორტის თვალსაზრისით და ეს თანხაც მიღებული არის იმიტომ, რომ წლის დასაწყისში ფეროშენადნობებზე იყო საკმაოდ მაღალი ფასები. Ნებისმიერი რეფორმის განხორციელება გულისხმობს დაინტერესებულ მხარეებთან ინტენსიურ კომუნიკაციასა და გადაწყვეტილების მიღების პროცესში ვიზნობრივი ჯგუფების წარმომადგენლების მაქსიმალურ ჩართულობას. Როდესაც საკითხი ასეთ მნიშვნელოვან ცვლილებებს ეხება, რასაც საჯარო შესყიდვების რეფორმა და შესყიდვების სისტემის ევროპულ სტანდარტებთან მიახლოვება გულისხმობს, საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფების ჩართულობის საკითხი ორმაგად აქტუალური და მნიშვნელოვანი ხდება. Სწორედ საზოგადოების, განსაკუთრებით კი ბიზნესის შესყიდვების ახალი კანონის მიღების პროცესში მონაწილეობის საკითხზე მოვიწვიეთ დღეს სტუმრად USAID-ის ეკონომიკური მართველობის პროგრამის ხელმძღვანელი ქალბატონი ნატო ბერუაშვილი. Მადლობა ქალბატონ ნატო მობრძანებისთვის და მართლა ძალიან მნიშვნელოვან საკითხს ეხება თქვენი სტუმრობა, საჯარო შესყიდვების რეფორმა. მოდით დავიწყოთ ზოგადად მასშტაბებზე საუბარით, მაყურებელს რო აუხსნათ, ვის ეხება ზოგადად ეს რეფორმა და რა მასშტაბებზე გვაქვს საუბარი. მოგესალმებით კახა, მივესალმები რუსთავი ორის მაყურებელს. Ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. Რა თქმა უნდა, საჯარო შესყიდვების რეფორმა ერთ-ერთი სისტემური რეფორმაა და მნიშვნელოვანი ზეგავლენა ექნება ბიზნესის განვითარებაზე. Ჩვენი პროგრამა, USAID-ის ეკონომიკური მართველობის პროგრამა, ზუსტად ასეთი მნიშვნელოვანი რეფორმების მხარდაჭერას ახორციელებს. Მასშტაბებზე რომ გითხრათ, ორი სიტყვით, დაახლოებით 10%-ია მთლიანი შიდა პროდუქტის დღეს საჯარო შესყიდვებია. 25%-ია აქტიური ბიზნესის დარეგისტრირებული საჯარო შესყიდვების პროცესში. Და დაახლოებით ყველა პირობის, ასე ვთქვათ, საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით საქართველოს მიერ მოთხოვნების შესრულების შემდგომ საქართველოს ექნება წვდომა 3 ტრილიონიან ბაზარზე. Საერთაშორისო ბაზარზეა ხო საუბარი? ევროპულ ბაზარზეა საუბარი. Და ამ შემთხვევაში საჯარო შესყიდვების მეშვეობით შეძლებენ მაგალითად ასურეთული შალას გატანას, ასე ვთქვათ, ამ ბაზრებზე. Რაც ანუ რეალურად გვაჩვენებს ამ რეფორმის მასშტაბს. Მოკლედ, ანუ ყველას გვეხება მეტნაკლებად, ხო? ბიზნესებს, მსხვილ ბიზნესებს, ირე და საშუალო საწარმოებებს, მოქალაქეებს და შემდეგ ეს შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმაა და ყველა ვიგრძნობთ, როცა ახალი კანონი შევა ძალაში, მის ძალას დიშტავტოლოგიისთვის, მაგრამ აი ჩართულობის მექანიზმებზე რო ვისაუბროთ მაინც, რასაც თქვენი პროგრამა უჭერს მხარს, ხო? Რა ტიპის დაინტერესებულ პირებთან მუშაობთ, რა ინსტრუმენტებს იყენებთ იმისათვის, რომ რაღაც ეს ხალხი ჩაერთოს ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესში? ძირითადად ბიზნესია საუბარი, ხო? დიახ, დიახ. Ჩვენი პროგრამა ახორციელებს მხარდაჭერას რეფორმის სამი ძირითად მიმართულებით. Პირველი არის, რომ რეფორმა უნდა იყოს მტკიცებულებებზე დაფუძნებული, მეორე საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით და მესამე მაქსიმალურ ჩართულობით დაინტერესებული მხარეების მხრიდან. Რაც შეეხება ზეგავლენის შეფასებას ამ მტკიცებულებებზე დაფუძნებულ, გულისხმობთ, რომ სანამ რეფორმა განხორციელდება, ან განხორციელების პროცესში გარკვეული კვლევები იყო ჩატარებული, განხორციელდა ზეგავლენის შეფასების კვლევა, რომელმაც დაადგინა, რომ ამ რეფორმის შედეგად მომავალი 10 წლის მანძილზე საქართველო მიიღებს წმინდა სარგებელს 2 მილიარდზე მეტ ლარს, რაც ფაქტობრივად ძალიან მნიშვნელოვანი სარგებელია ეკონომიკისთვის. Რეფორმის შემუშავების პროცესში საერთაშორისო ექსპერტიზა იქნა გამოყენებული ევროპელი ექსპერტების ჩართულობით, რაც აგრეთვე ჩვენ ევროინტეგრაციის პროცესს და ასოცირების ხელშეკრულებით აღებულ ვალდებულების შესრულებას ხელს უწყობს. Და მესამე მომენტი არის ჩართულობა, რაც გულისხმობს, რომ
am reformis საფუძველზე შემუშავდა საკომუნიკაციო დოკუმენტი, რომელიც ხელმისაწვდომ ასე ვთქვათ, ენაზე საუბრობს ამ რეფორმის ძირითად კომპონენტებზე. Მაქსიმალურად ხდება დაინტერესებული ბიზნესის ჩართვა, მათი ინფორმირება, დაახლოებით ამ ბოლოს, ვთქვათ, ორი თვის მანძილზე მასშტაბზე, რომ ვისაუბროთ, 152 ბიზნესთან მოხდა შეხვედრა, ბათუმში, ქუთაისში, თბილისში, ხუთი, დაახლოებით ხუთი-ექვსი ბიზნეს ასოციაცია იყო ამ პროცესში ჩართული. Ეს პროცესი გრძელდება და, ასე ვთქვათ, ინფორმირება განხორციელდება კიდევ ამ მნიშვნელოვანი რეფორმის შესახებ. კი ბატონ, აი როგორ ხდება თვითონ ბიზნესის ამ შემთხვევაში, ხო, საუბარი ალბათ ცხვილდა მცირე და საშუალო საწარმოებზე ყველაზე ერთად, როგორ ხდება მათი რეკომენდაციის, მათი შენიშვნების ან მათი მოსაზრებების გათვალისწინება და ასახვა კანონ პროექტში? რა მექანიზმებია ეს? Კანონ პროექტი საჯარო დოკუმენტია, თქვენ იცით, რომ კანონ პროექტი ამჯერად არის პარლამენტში, ხდება საკომიტეტო მოსმენები, საჯარო და კერძო სექტორებს შორის დიალოგი საფუძველზე ხდება აღნიშნული, ასე ვთქვათ, კომენტარების და რეკომენდაციების გაჟღერება. Კი ბატონო, ანუ ბიზნესის რეკომენდაციები მაქსიმალურად ხდება მათი ასახვა ახალ კანონ პროექტზე, ხო? აი ამ შემთხვევაში ვთქვათ, ბიზნეს ასოციაციები ახსენეთ ერთი მექანიზმი, ასევე რეგიონული შეხვედრები. ძირითადად რა ტიპის, ასე ვთქვათ, მოსაზრებები, რა ტიპის რეკომენდაციები მოდიოდა ბიზნესის მხრიდან, როცა საუბარია საჯარო შესყიდვების რეფორმაზე და ახალ კანონზე, რომელმაც ეს სისტემა, შესყიდვების სისტემას გულისხმობ, მთლიანად უნდა შეცვალოს, ხო, ახალ თვისებრივ, ახალ სტანდარტებზე უნდა აიყვანოს. აი, რა აწუხებდათ ბიზნესებს ამ შემთხვევაში, როგორც მსხვილ, ასევე მცირე და საშუალო საწარმოებს თბილისშიც და რეგიონებშიც, თუ შეიძლება ესეც რომ გვითხრათ? კი ბატონო, ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა, რომელიც ბიზნესს აწუხებს, არის ხარისხზე, ვინაიდან ძალიან ხშირად ხდებოდა ფასის მიხედვით, ასე ვთქვათ, შესყიდვების განხორციელება. შესაბამისად, ხარისხის კომპონენტის გათვალისწინება უფრო მეტად იქნება შესაძლებელი ახალი კანონით. ხოლო ფასი რო არის გადამწყვეტი, ხო? დიახ, დიახ. დღესაც შესაძლებელია, თუმცა ახალი კანონ პროექტი იძლევა იმის საშუალებას, რომ უფრო მეტი მექანიზმი და უფრო მეტი ინსტრუმენტი შემოვიდეს იმისთვის, რომ ხარისხი იყოს მაქსიმალურად ინტეგრირებული ამ პროცესში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნატო თქვენი სტუმრობისთვის და საინტერესო პროცესზე საუბრისთვის. ჩვენ კი ვაგრძელებთ გადაცემას და ბოლოს გაგაცნობთ ვალუტის კურსს. ლარის გაცვლითი კურსი სხვადასხვა მიმართულებით შეიცვალა. ეროვნული ვალუტა ამერიკული დოლარის მიმართ ცირედ გამყარდა და მისმა ფასმა 2 ლარი და 71 თეთრი შეადგინა. სამაგეროდ გაუფასურდა ლარი ევროსთან და 2 ლარსა და 82 თეთრიან ნიშნულს მიაღწია. ლარმა პოზიციები ასევე დათმო რუსულ რუბლთან, 100 რუბლი 4 ლარსა და 59 თეთრად ივაჭრება. ეროვნული ვალუტა გამყარდა მეზობელი ქვეყნების ვალუტებთან მიმართებაში. 1 თურქული ლირა 15 თეთრამდე ღირს, აზერბაიჯანული მანათი 1 ლარი და 60 თეთრი, ხოლო 1000 სომხური დრამი 6 ლარი და 87 თეთრი.